რატომ არ დაედო ინკასო ტელეკომპანია იმედის ანგარიშებს და რა ვითარება გვაქვს ქვეყანაში სეზონურ გრიპთან დაკავშირებით. ინკასო ტელეკომპანიების ანგარიშებს. სანამ იმედი და მაესტრო არ გადაიხდიან 27 მილიონ ლარს ბიუჯეტში, მე არ გადავიხდია. თუ კი რამეს ითხოვს ფინანსთა სამინისტრო, ეს 1 ოქტომბრის შემდეგ დაგროვილი დავალიანების დაფარვა. როგორია იმედის პოზიცია? სახელმწიფომ 100,000 დოზა შემოიტანა ვაქცინის და 90,000-ზე მეტი დოზა მაღალი რისკის ჯგუფებში უკვე იქნა გამოყენებული. რა მდგომარეობაა ქვეყანაში გრიპის ვირუსებთან დაკავშირებით? გამარჯობა, ეს არის დღის ქრონიკა თეას იჭინავასთან ერთად. სახელმწიფო ბიუჯეტის წინაშე მიმდინარე დავალიანების გამო საქართველოს ფინანსთა სამინისტრომ ტელეკომპანიების ტელე-პირველის, რუსთავი 2-სა და კავკასიის ანგარიშებს ინკასო დაადო. როგორც ამ მედია საშუალებების ხელმძღვანელები საუბრობენ, ეს გადაწყვეტილება მათი საქმიანობის შეფერხებას ნიშნავს. თუმცა ამ ვითარებაში ეს ერთადერთი საპრეტენზიო საკითხი არ არის. საქმე ისაა, რომ სახელმწიფო ბიუჯეტის წინაშე დავალიანება აქვს ტელეკომპანია იმედსაც, რომლის წინააღმდეგაც ფინანსური სანქციები არ ამოქმედებულა. ერთი დეტალიც. ტელეკომპანია იმედს მართლაც აქვს დავალიანება, მაგრამ არა მიმდინარე დავალიანება, რის საფუძველზეც მოხდა სხვა მედია საშუალებების ანგარიშებზე ინკასოს დადება. ფინანსთა მინისტრმა 2019 წლის 14 აგვისტოს საჯარო განცხადებით მიმართა ტელემაუწყებლებს. წლების განმავლობაში დაგროვილი საგადასახადო დავალიანების შესახებ წარმოედგინათ ვალის რესტრუქტურიზაციაზე წინადადებები და ასევე დაეწყოთ მიმდინარე დავალიანებების გადახდა. მიმდინარე დავალიანებების გადადება ითხოვა სამივე კომპანიამ, თუმცა ფინანსთა სამინისტრომ ეს თხოვნა არ გაითვალისწინა. დღეს ამ მედია საშუალებების მხარდამჭერი რამდენიმე აქცია გაიმართა. ბიუჯეტი უნდა შეივსოს გადასახადები და ჩვენც ამას ვამბობთ, რომ უსამართლობაა, როდესაც ბიუჯეტის შევსებაზე თქვენ საუბრობთ ბატონო ხელისუფლებაო და საუბრობთ ტელე-პირველზე ან კავკასიაზე და არ საუბრობთ მაგალითად ტელეკომპანია იმედის მილიონებზე, არ საუბრობთ მაესტროს მილიონებიან დავალიანებაზე. აი ეს არის ის უსამართლობა, რაც ჩემში იწვევს ძალიან დიდ პროტესტს. რაც შეეხება ხვალინდელ შეხვედრას ფინანსთა მინისტრთან, არაფერს არ ველოდები, უბრალოდ არის ეს შეხვედრა და შევხვდებით და მე ჩემს სათქმელს რასაც ეხლა თქვენი მიკროფონის წინაც ვამბობ, ვეთქვი მას, რომ ის ჩემდა სამწუხაროდ ჩაება პოლიტიკურ ომში თავისუფალი მედიის წინააღმდეგ. სანამ იმედი და მაესტრო არ გადაიხდიან 27 მილიონ ლარს ბიუჯეტში, მე არ გადავიხდი, ეს არის ჩემი გადაწყვეტილება. პრობლემა შეიძლება ამან გამოიწვიოს თქვენ ტელევიზიის შემთხვევაში, ანუ ინკასო როცა ადევს საბანკო ანგარიშებს, როგორ შეიძლება გაგრძელდეს მუშაობა ტელევიზიის. როცა იმედი და მაესტრო არ იხდიან 27 მილიონ ლარს და მე ინკასოს მადებენ 24,000 ლარზე, რა თქმა უნდა ეს პრობლემაა. მე უკავშირებ ტელეკომპანია რუსთავი 2-ის წინააღმდეგ მიმართულ აქციას პირველ რიგში. მე მგონია, რომ ის დრო დადგა, როდესაც ბიზნესმა გადაიფიქრა კომპანიის არსებობა და ეხა წინა პირობებს ამზადებს გადატრევისთვის. წინააღმდეგი ვარო, რომელიმე ტელეკომპანიამ რამე გადაიხადეს, ქვეყანამ თავის რეგულაციებით შეგნებულად დაანგრია სარეკლამო ბაზარი, კეთილი ინებოს ხელისუფლებამ, გაანულოს ყველა დავალიანება და გამოაცხადოს რამდენიმე წლიანი მორატორიუმი გადასახადებზე. რეალურად ეს არის ქართული ოცნების წარმოებული ხაზი, პოლიტიკა, რასაც ბოლო 7 წლის განმავლობაში ძალიან წარმატებულად ატარებენ. ეს ყველაფერი მხოლოდ მიზნად ისახავს იმას, რომ თავისუფალი მედია ქვეყანაში მოკვდეს. ახლა, როდესაც ქართული ოცნება არის რეალურად Facebook-ზე დარჩენილი ტროლებისა და ბოტების ქარხნების გარეშე, ქართული ოცნების ხელისუფლებას მაქსიმალურად სჭირდება, რომ მედია ველიც მოასუფთავოს. ეს თემა პოლიტიკური შეფასებების საგანი გახდა როგორც ოპოზიციის, ისე ხელისუფლების მხრიდან. საგებია, ხო, რაც ხდება ველის მოსუფთავებას ემსახურება. თუმცა არასამთავრობო ორგანიზაციები იქნება სამოქალაქო სექტორი, პოლიტიკოსები ჩვენ მზად ვართ, რომ მათ შორის ფიზიკურად დავიცვათ ეს ტელეკომპანიები, რომლებიც ემსახურებიან ერთ რამეს, სიტყვის თავისუფლებას, განსხვავებულას. ერთობლივაში უყურებთ როგორც ტელევიზიების დამუხრებას რაღაც თვალსაზრისთან ყურის აწევას, ან ერთი კონკრეტული ტელევიზიის რუსთავი 2-ის წინააღმდეგ მიმართულ ქმედებას, რომელიც პირთათ აქვს ახლა აკიდებული ხელისუფლებას, უნდა რაღაცნაირად რო ეს მოიშოროს და შესაბამისად მე ვუშვებ იმასაც, რომ ეს იყოს რუსთავი 2-ის დასახურად მიმართული ღონისძიება. თუ კი რამეს ითხოვს ფინანსთა სამინისტრო, ეს 1 ოქტომბრის შემდეგ დაგროვილი დავალიანების დაფარვა და არა მთელი ტელევიზიის ისტორიის არსებობის მანძილზე. ლაპარაკი იმაზე არის, რომ მათ ჰქონდათ მიცემული, ასე ვთქვათ, გონივრული ვადა ამისათვის. მე როგორც მე ვიცი, არავითარი დევნა ამ ხრივ ტელევიზიის მიმართ არ არსებობს. ერთი რამ უნდა იცოდეთ.
ფინანსური დისციპლინა აუცილებელია ყველამ დავიცვათ. უცხოეთის ყველა ქვეყანა, ყველა განვითარებული ქვეყანა ამ პრობლემას მომენტალურად წყვეტს. იქ არ არის რაიმე შეღავათების გაწევაზე ლაპარაკი. რა ვითარება ტელეკომპანია Imedi-თან დაკავშირებით რავალზეა საუბარი და რატომ არ გამოიყენა ფინანსთა სამინისტრომ იგივე სანქცია Imedi-ის წინააღმდეგ? ამას ჩვენ პირველ სტუმართან ტელეკომპანია Imedi-ის იურისტთან ანდრო ლაშთან გავარკვევთ. მოგესალმები ანდრო, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოდით ახლა თანმიმდევრობით მივუყვეთ შექმნილ ვითარებას, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ბრალდება მოვისმენთ განსაკუთრებით ტელეკომპანია Imedi-ის მისამართით. გვაინტერესებს პირველ რიგში, მოდით დავიწყოთ თავიდან. რა დავალიანება აქვს დღეს ტელეკომპანია Imedi-ს სახელმწიფო ბიუჯეტის მიმართ? მოგეხსენებათ 2019 წლის მიმდინარე წლის აგვისტოში ფინანსთა სამინისტრომ გააკეთა განცხადება, რომლითაც ასე ვთქვათ, მოუწოდა ყველა მაუწყებლოს, რომელსაც დავალიანება ჰქონდა, რომ არ დაეგროვებინათ მიმდინარე გადასახადები, ხოლო იქამდე არსებულ დავალიანებაზე, ასე ვთქვათ, წარმოედგინათ თავიანთი გეგმა ამ დავალიანების დაფარვის. აი სწორედ ამ მომენტიდან დაწყებული, როგორც კი, ასე ვთქვათ, გარემო ჩადგა, აგვისტოდან მოყოლებული, როგორც კი გარემო ჩადგა, ასე ვთქვათ, თანასწორი მდგომარეობა, როგორც კი დამკვიდრდა, ჩვენ დავიწყეთ მიმდინარე გადასახადების გადახდა. ქონდა რაღაც გარკვეული კონსულტაციები ფინანსთა სამინისტროსთან, ასე ვთქვათ, იმ ვალთან დაკავშირებით, რომელიც ძველ ვალს, რომელსაც უწოდებთ, რომელიც დაახლოებით 2017 წლიდან დაგროვდა. დღეს მდგომარეობით ტელეკომპანია Imedi-ს მიმდინარე დავალიანება არ გააჩნია. ბოლო თეთრამდე ვასრულებ ჩვენ ყველა ვალდებულებას, რაც ეხება ძველ დავალიანებას. ძველ დავალიანებაზე მივავალთ. ანუ აგვისტოდან მოყოლებული, როდესაც ფინანსთა მინისტრმა მოუწოდა ტელეკომპანიებს, რომ დაიწყო მიმდინარე დავალიანებების დაფარვა და ასევე მოხდა შეთანხმება ძველ ვალებთან დაკავშირებით. ანუ ამ დღიდან მოყოლებული დღეს ჩათვლით ტელეკომპანია Imedi-ს არ აქვს დავალიანება. სულ რაღაც 4 თვიან მონაკვეთზეა საუბარი. ზუსტად რომ გამარტოთ, ანუ ჩვენ ასე ვთქვათ, იმ განცხადებიდანაც გამომდინარე 1 ოქტომბრიდან დავიწყეთ მიმდინარე გადასახადების გადახდა. 1 ოქტომბრიდან დაწყებული დღემდე ჩვენ მიმდინარე დავალიანება სახელმწიფოს წინაშე არ გაგვაჩნია. მე ამას ხას იმიტომ ვუსვამ, იმიტომ რომ ეს გახდა მიმდინარე დავალიანებების არსებობა გახდა იმ საფუძველი, რის საფუძველზეც ფინანსთა სამინისტრომ გამოიყენა ინკასოს მექანიზმი სხვა ტელეკომპანიებთან დაკავშირებით. ეხლა მოდით შევეხოთ დავალიანებას, რომელიც აქვს ტელეკომპანია Imedi-ს. რა დავალიანებაზეა საუბარი? ძველ დავალიანებას გულისხმობ, რის გამოც ჩვენ გვიყენებენ ტელევიზიას უყენებენ მთავარ ბრალდებას, რომ ის არის პრივილეგირებულ მდგომარეობაში. მართალი გითხრათ, ცოტა გაუგებარი არის, ასე ვთქვათ, ტელეკომპანია Imedi-ს და ზოგადად ჩვენი ჰოლდინგის მიმართ გამოთქმული პრეტენზიები და გაუგებარი არის, რომელ პრივილეგიებზე არის საუბარი. ყველას კარგად მოგვეხსენება. სამ ტელეკომპანია არის, ესე ვთქვათ, მათ ანგარიშებს ინკასოადებს და არ ადებს ჩვენს ტელეკომპანიასა გასაგებია. ბუნებრივია იწვევს კითხვებს და ამ კითხვებზე პასუხი გჭირდება. ჩვენ მზად ვართ, რომ გავცეთ ყველა კითხვის პასუხი. ეს ყველასთვის ისედაც ცნობილი არის და მეწმუნეთ, თუ აი ამ პროცესებს, ასე ვთქვათ, გარედან შეხედავ და ობიექტურად დააკვირდები, ძალიან ცხადი და ნათელი არის, რომ Imedi-ის ჰოლდინგი არანაირ პრივილეგირებულ მდგომარეობაში არ არის. საქმე იმაში არის, რომ ჩვენ ბოლო თეთრამდე ვასრულებდით ყველა საგადასახადო ვალდებულებას, ვიხდიდით, ასე ვთქვათ, და პირნათლად ვასრულებდით ამ ვალდებულებებს იმ მომენტამდე უბრალოდ, როდესაც ამის შესრულება უბრალოდ ფიზიკურად შეუძლებელი გახდა, რაც განპირობებული იყო 2017 წელს ჩვენი პირდაპირ კონკურენტის მიერ საჯარო განცხადების გაკეთების შემდეგ, რომ ისინი მათ გადაწყვიტეს ტელეკომპანია რუსთავის ტელეკომპანია რუსთავის გულისხმობ, მათ ასე ვთქვათ, საჯაროდ პირდაპირ ეთერში გამოაცხადეს, რომ წყვეტდნენ გადასახადების გადახდას და ეს შეასრულეს კიდეც. მიუხედავად ამისა, ჩვენ საკმაოდ დიდი ხნით ისინი თუ არ იხდიდნენ ჩვენთან რა შუაშია ეს მოგახსენებთ. მიუხედავად იმისა, რომ მათ შეწყვიტეს გადასახადების გადახდა, ჩვენ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში მაინც ვიხდიდით გადასახადებს, თუმცა ანუ 2017 წლამდე ტელეკომპანია Imedi-ს დავალიანება არ ქონია ბიუჯეტის მისამართი? 2017 წლამდე ტელეკომპანია Imedi-ის დავალიანება შეადგენდა ნულს და ესე იგი იმ ფაქტის შემდეგაც კი, როდესაც ჩვენმა პირდაპირმა კონკურენტმა ტელეკომპანია რუსთავიურმა შეწყვიტა გადასახადების გადახდა, ჩვენ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში მაინც ვასრულებდით საგადასახადო ვალდებულებებს. უბრალოდ მოგეხსენებათ, ეხლა ეს არ არის აუცილებელი, რომ აინდამაინც სამაუწყებლო საქმიანობაში იყო ჩართული იმისთვის,
რომ გესმოდეს, როდესაც შენი პირდაპირი კონკურენტი დაუმსახურებელ კონკურენციას, დაუმსახურებელ უპირატესობას მიიღებს და აქ არ არის საუბარი პატარა თანხებზე, აქ საუბარი კოლოსალურ თანხებზე არის. ანუ რაზე ვსაუბრობთ? თანხა 2017 წელს ტელეკომპანია Imedi-მა შეწყვიტა ბიუჯეტის 2017 წელს ტელეკომპანია Imedi იძულებული გახდა რომ შეეწყვიტა ბიუჯეტში. აი ხა ეს აგვიხსენეთ, რატო გახდა იძულებული თუ სხვა არიხთის გადასახადს მე რატო უნდა მივბაძო სხვას და იგივე არ გავაკეთო. მოგახსენეთ. თია, აქ საუბარი არ არის იმაზე, რომ ტელეკომპანია Imedi-ის მხრიდან აქ რაღაცა საპროტესტო აქტი არ ყოფილა და ვიღაცის მიბაძვა და ასე ვთქვათ, ამასთან არ ქონდა ჩვენ საქმე. ჩვენ საქმე ქონდა იმასთან, რომ მაგალითად, როდესაც ჩვენ პირდაპირ კონკურენტს მოუწევდა საგადასახადო ვალდებულების შესრულება კოლოსალური თანხა არის ეს, ხო? ჩვენ დიდ ტელევიზიების შემთხვევაში ეს უკანასკნელი ამ თანხას მიმართავდა არა საგადასახადო ვალდებულებების შესასრულებლად, არამედ მაგალითად მიმართავდა მისი ტელეპროდუქციის გასაუმჯობესებლად უფრო კარგ პროდუქტებს ქმნიდა და თავაზობდა მის მაყურებელს. შესაბამისად, ჩვენ დავდექით, ასე ვთქვათ, არჩევანის წინაშე, რომ ან უნდა დავწეოდით კონკურენციას და მიგვეღო შესაბამისი ზომები, ან არ ვიცი, უბრალოდ ჩიხი იყო. შესაბამისად, ჩვენ უბრალოდ იძულებული გავხდით სწორედ ამის გამო. და ეს არ იყო ჩვენი მხრიდან რაღაცა საპროტესტო აქტი. ანუ 2017 წლიდან მოყოლებული 2019 წლის 1 ოქტომბრამდე დავალიანებაზე არის საუბარი, რაც არსებობს Imedi-ის, ესე ვთქვით, Imedi-ის და მაესტროს მინუს აქტივში. კარგით, კიდევ ერთხელ რომ გითხრათ, რამდენია ვალის რაოდენობა, მოდით კიდევ ესეც რომ დაახლოებით ესე იგი Imedi-ის ვალი არის სადღაც 19 მილიონი, მაესტროს ვალი არის სადღაც 8 მილიონი ლარი. ითქვა ისიც, რომ ამ დავალიანებაზე არაპირებს Imedi, რომ ესე ვთქვათ, დატოვოს არც ერთ შემთხვევაში აპირებს გადახდას. ხო, ამაზე არის მიღწეული შეთანხმება ფინანსთა სამინისტროსთან და როდიდან იწყება ზოგადად ძველი ვალების რესტრუქტურიზაცია. ზოგადად არსებობს ესე იცნება, რომელსაც ქვია საგადასახადო შეთანხმება, რაც არის სრულიად კანონიერი და სწორი ინსტრუმენტი, სწორედ ასეთი, ასე ვთქვათ, პრობლემების მოსაგვარებლად. ჩვენ აუცილებლად ბოლო თეთრამდე გადავიხდით ყველა იმ დავალიანებას, რაც სახელმწიფოს წინაშე გაგვაჩინია, სწორედ აი ამ საგადასახადო შეთანხმების შესაბამისად. კარგი, ბოლო კითხვასაც დაგისვამთ. კიდევ ერთხელ რო გითხრათ აი მარტივად გასაგებად რო უთხრათ მაყურებელს, რატომ არ არის Imedi პრივილეგირებულ მდგომარეობაში, როგორი განცხადებებით ჩვენ გვეცმის ამ მისამართით? კიდევ ერთხელ, Imedi არ არის პრივილეგირებულ მდგომარეობაში, იმიტომ რომ, როდესაც ფინანსთა მინისტრმა გააკეთა განცხადება, აგვისტოს განცხადებას გულისხმობ, მაშინ ითქვა, რომ მიმდინარე გადასახადების გადახდა უნდა დაიწყოს ყველამ, ჩვენ შესაბამისად ეს პირობა შევასრულეთ, ხოლო რაც ეხებოდა ძველ დავალიანებებს, ამაზეც ითქვა იმ განცხადებაში, რომ ტელეკომპანიებს უნდა ეწარმოებინათ მოლაპარაკება და გარკვეულ რესტრუქტურიზაციის გეგმა უნდა წარედგინათ. ჩვენ ყველა ეს პირობა შევასრულეთ, მიმდინარე დავალიანება ჩვენ არ გვერიცხება, შესაბამისად არანაირი საფუძველი არ არსებობს იმისა, უბრალოდ საფუძველი არ არსებობს იმისა, რომ ტელეკომპანია Imedi-ის ან ტელეკომპანია მაესტროს მიმართ რაღაცა საინკასო დავალება ან რაღაც სხვა ღონისძიება იყოს გამოყენებული. გასაგებია, დიდი მადლობა. ანდრო ხვალ არის დანიშნული შეხვედრა ფინანსთა სამინისტროში, როგორც გავიგეთ, მედიის წარმომადგენლებსა და ფინანსთა სამინისტროს წარმომადგენლებს შორის. მე ძალიან დიდი იმედს ვიტოვებ, რომ ეს გადაწყვეტილება შეხვედრა რაღაც გადაწყვეტილებით დასრულდება და ეს გადაწყვეტილება პირველ რიგში მედიის სასარგებლოდ იქნება და ვისურვებ, რომ ჩემს კოლეგებს სრულფასოვანი მუშაობის შესაძლებლობა მიეცეთ, იმიტომ რომ მსგავსი სანქცია, როგორც გავიგეთ, პირველ რიგში მათ მუშაობას უშლის ხელს. დიდი მადლობა ანდრო ლაშხი იყო ჩვენ გადაცემის სტუმარი. განვაგრძობთ გადაცემას, კიდევ ერთი მნიშვნელოვანი თემაზე ვისაუბრებთ. ეს თემა სეზონურ გრიპსა და მწვავე რესპირატორულ ინფექციებს უკავშირდება. ბუნებრივია ამ სეზონზე დასახელებული ჩივილებით სამედიცინო დაწესებულებებში მიმართვიანობა იზრდება. როგორია ვითარება ამ დროისთვის, რა მონაცემები გვაქვს და კიდევ ერთხელ რა რეკომენდაციები უნდა გაითვალისწინოთ გართულებების თავიდან ასაცილებლად. დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ცენტრის ხელმძღვანელი ამირან გამყრელიძე ისაუბრებს ამ თემაზე ჩვენთან ახლა პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონო ამირან, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოდით პირველ რიგში რომ გავიგოთ რა მდგომარეობა გვაქვს დღეს გრიპის ვირუსთან დაკავშირებით და არის თუ არა რაღაც ახლო კონტურები ეგრეთ წოდებულ ეპიდემიის საშიშროებასთან. მოგესალმებით რომ ზამთარია. დიახ. და გრიპი ყოველთვის არის ზამთარში, თანდათან დინამიკა გვაქვს ზრდისა. ეს აღინიშნება როგორც მიმართვიანობით სამედიცინო დაწესებულებებში, ისე ჩვენს მიერ პერმანენტულად მიმდინარე მონიტორინგით, იცით რომ ჩვენ ვაკვირდებით სიტუაციას და ყოველკვირეულად ვაქვეყნებთ მონაცემებს. ორშაბათის მონაცემებით ამ კვირის გვაქვს ჯერჯერობით
შარშანდელ, თქვათ, ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით უფრო დაბალია მონაცემები, როგორც ახალი შემთხვევებისა, ისე ჰოსპიტალიზაციის. მოგიყვანთ მაგალითად წელს თუ 100,000 მოსახლეზე ამ წინა კვირაში 199 შემთხვევა იყო და შარშან ამ დროს იყო 220. იგივე თუ შარშან თქვათ მწვავე მძიმე რესპირატორული ინფექციებით ჰოსპიტალიზაციის მაჩვენებელი ამ დროს იყო 26%, ეხლა გვაქვს 16%. ანუ ჯერჯერობით ჩვენ ეპიდემიურ ზღვართან ძალიან შორსა ვართ. რამე თუ საქართველოს ეპიდემიური ზღვარი არის სადღაც 450-დან 500-მდე 100,000 მოსახლეზე და როგორც გითხარით დღეისთვის გვაქვს 199. მოგესალმებით, რომ ჩვენ ვაკვირდებით თუ რა ტიპის ვირუსები ცირკულირებენ ქვეყანაში და შეგვიძლიათ უკვე ვთქვათ რა ტიპის ვირუსთან გვაქვს საქმე? ბატონო? თუ შეგვიძლია უკვე დღეს ვთქვათ, გამოიკვეთა რა ტიპის ვირუსებთან გვაქვს საქმე? დიახ, ამას გეუბნებით, რომ დღეს ესე იგი ცირკულირებს გრიპის A და B ვირუსი, უფრო პრევალირებს B ტიპის ვირუსი. ეხლა ამ დღევანდელი რიცხვით 77 ლაბორატორიულად დადგენილი ამ ზედამხედველობის სისტემაში გვაქვს ლაბორატორიულად დადგენილი შემთხვევა და აქედან 60-70% არის B ტიპის ვირუსი, დანარჩენი გახლავთ H1N1 და ასევე H3. ამიტომ ვფიქრობთ, რომ წლევანდელი სეზონი შედარებით უფრო მსუბუქად მიმდინარეობს. ყოველდღიურად ჩვენ გვაქვს ინფორმაცია სტაციონარებიდან და იქაც მდგომარეობა ძირითადად გახლავთ მსუბუქი და საშუალო შემთხვევები, მხედველობაში მაქვს მე ბავშვთა სტაციონარები, ანუ ისეთი შემთხვევები, სადაც სარეანიმაციო დახმარებაა საჭირო ერთეულია. ამიტომ ზოგადად ეს B ტიპის ვირუსისთვის დამახასიათებელია და ვაკვირდებით, ვნახოთ. ესე იგი, თანდათან მზარდია დინამიკა, ვფიქრობთ, მომავალი 2-3 კვირის განმავლობაში კიდევ ზრდა გვექნება, ამიტომ მოსახლეობამ უნდა გაითვალისწინოს ყველა ის პრევენციული ღონისძიებების გატარება, რასაც ამ დროს ჩვენ კი ბატონო, ვიდრე ამ რეკომენდაციებს კიდევ ერთხელ ჩამოთვლით და შეახსენებთ მოსახლეობას და ჩვენს მაყურებელს, ანუ ჩვენ ამ დროის მონაცემებით შეიძლება ვთქვათ, რომ რაიმე განსაკუთრებული გართულება არ გქონია ვირუსებთან დაკავშირებით. თქვენ იცით და საზოგადოებამაც იცით, რომ შან გარკვეული სირთულეები იყო ამ მიმართულებით. ანუ რაიმე სახის გართულება ჯერჯერობით არ დაფიქსირებულა. არა, მოგეხსენებათ, რომ გრიპი ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული ინფექცია, ამიტომ გარკვეული გართულებები, რა თქმა უნდა, არის, მაგრამ შედარებითია ყველაფერი. ჩვენ ვადარებთ წინა სეზონს, წლევანდელ სეზონს. ანუ წლევანდელ სეზონზე წინა სეზონთან შედარებით უფრო მსუბუქი სიტუაცია. მიმართვიანობა იზრდება, მაგრამ ხას უსვავ, რომ მძიმე შემთხვევები შედარებით ნაკლებია, ვიდრე შარშანდელ სეზონზე გქონდა. ახლა მოდით ვაქცინაციაზეც ვისაუბროთ. გასაგებია, რომ გრიპის ვირუსთან დაკავშირებით ვაქცინაცია არ არის სავალდებულო, მაგრამ ეს არის ერთ-ერთი პირველი რეკომენდაცია, რომელსაც სეზონურ გრიპთან დაკავშირებით ჩვენ ექიმები გვაძლევენ. მოდით კიდევ ერთხელ, რატომ არის საჭირო, ანუ რატომ კეთდება რეკომენდაცია პირველ რიგში, პირველი აქცენტი რატომ კეთდება ვაქცინაციასთან დაკავშირებით და შემდეგი რეკომენდაციებიც რო უთხრათ მოსახლეობას. მოგეხსენებათ, რომ გრიპის პრევენციასთან დაკავშირებით ბევრია რეკომენდაციები, იქიდან ჩვენ გამოვყოფთ ხოლმე 5-ს. პირველი გახლავთ პროფილაქტიკური ვაქცინაცია, რომელიც საუკეთესო პერიოდია, როცა ტარდება, ვთქვათ, ჩვენს რეგიონში, სადღაც ოქტომბერ-ნოემბერში. ჩვენ წელს სახელმწიფომ გავა ორმაგეთ ვაქცინირებულთა რაოდენობა, შარშან თუ აიცრა სახელმწიფოს ხარჯზე 40,000 ადამიანი, წელს შემოვიტანეთ 100,000 დოზა ვაქცინა, რომელიც განკუთვნილია რისკ-ჯგუფებისთვის. ეს რისკ-ჯგუფები გახლავენ პირველ რიგში ორსულები, ბავშვთა სახლებში მყოფი ბავშვები, მოხუცთა სახლებში მყოფი ბავშვები, ჩემი კოლეგები, ანუ სამედიცინო პერსონალი. წელს დავამატეთ ბაგაბაღების აღმზრდელები და ძალიან ინტენსიურად აიცრენ ისინი, რამე თუ ნაკლები იყოს ვირუსის
ტრიალი, ასე ვთქვათ, ბაღაბაღებში, ასევე საკმაოდ ინტენსიურად აიცრენ და წელს დაემატენ დიაბეტიანი ავადმყოფები და ახლობით 17,000 ავადმყოფი აიცრა დიაბეტით. ანუ წელს 2.5-ჯერ მეტია დაცული, ასე ვთქვათ, კოჰორტა ფენა ვაქცინირებული ქვეყანაში. ამის გარდა კერძო სექტორმა დაახლოებით კიდევ 30,000 ადამიანი აცრა. ანუ კარგია ის, რომ ქვეყანაში აცრის კულტურა თანდათან იზრდება. მოგეცნებათ, შარშან ჩვენ ვთხოვდით, მობრძანდით და წელს უკვე მოთხოვნილება გაიზარდა თვითონ საზოგადოების მხრიდან. მეორე მთავარი რეკომენდაცია გახლავთ, რაც შეიძლება ხშირად ხელების დაბანა, სახლების ხშირი განიავება, სველი წესით დალაგება, სამსახურის ადგილის თუ ბინის და ასე შემდეგ. შემდეგ რომ მოვერიდოთ გრიპიან ავადმყოფს, არ ვიყოთ მასთან თუ ეს განსაკუთრებული აუცილებლობა არ არის კონტაქტში. თუ არის სიცხე, თქვათ და მაღალი ტემპერატურა გაქვთ, ნუ წაბრძანდებით სამსახურში ან ბავშვს ნუ გაუშვებთ სკოლასა და ბაღში. ამავე დროს მოვერიდოთ ხელით, თქვათ, ასე ვთქვათ, თვალების, ცხვირის, სახის მოწმენდას, რამე თუ გრიპის ვირუსი შეიძლება ასევე კონტაქტის საშუალებითაც გადავიდეს, ანუ ხელის საშუალებით, რადგან ის რამოდენიმე საათი ძლებს სხვადასხვა ზედაპირებზე. ეს არის მარტივი რეკომენდაციები, აუცილებელი რეკომენდაციები, რომელიც უნდა გავითვალისწინოთ. ამავე დროს როდესაც გრიპის ასეთ პიკურ სეზონში შევდივართ და თანდათანობით ეს სეზონი იწყება უკვე, რამე თუ როგორც გითხარით, დინამიკა ზრდის გვაქვს მიმართვიანობის, სასურველია რომ მოვერიდოთ დიდი თავშეყრის ადგილებს. თუ განსაკუთრებული აუცილებლობა არ არის, ვთქვათ, გრიპიან ავადმყოფთან კონტაქტში ყოფნისა, მაშინ ვიხმაროთ დამცავი პირბადე და ასე და ასე შემდეგ. ბატონ ამირან, ბოლო კითხვას დაგისვამთ ვაქცინაციასთან დაკავშირებით, თქვენ თქვით, რომ ამისთვის გამოიყენება შემოდგომის პერიოდი, ან ოქტომბერი, ნოემბრის დასაწყისი. ეხლა არის რეკომენდირებული ვაქცინის გაკეთება? რა თქმა უნდა, ის კარგია, თქვათ, შემოდგომის პერიოდში, მაგრამ მთელი სეზონის დროს ნაჩვენებია ვაქცინაცია და ჩვენ ეხლაც ვცრით, სახელმწიფოს ჯერ კიდევ გვაქვს რეზერვში დაახლოებით 7-8,000 დოზა ვაქცინის, რომლითაც იცრებიან ძირითადად რისკ-ჯგუფები და ეს ჩვენი რეზერვი ძირითადად მიმართულია ორსული ქალბატონებისადმი. მოგეხსენებათ, განსაკუთრებით ეს H1N1 აზიანებს ორსულ ქალბატონებს ფეხმძიმობის პერიოდში და ამიტომ სასურველია, რომ ყველა ორსული იქნეს აცრილი. ამ ხრივაც წელს გარკვეული პროგრესი გვაქვს, გაითავისეს და ვთქვათ, შარშანდელთან შედარებით თითქმის 1.5-ჯერ მეტი ორსულმა ქალბატონმა მიმართა ამცრელ კაბინეტებს და აიცრენ. ამიტომ კიდევ ერთხელ სარგებლობ თქვენი ეთერით და მოუწოდებ ორსულ ქალბატონებს ვაქცინების მარაგი ქვეყანას აქვს, სტრატეგიული მარაგი და მობრძანდე და აიცრან. პირველ რიგში ხას უსვავ ეს მარაგი ჩვენ განკუთვნილი გვაქვს ორსული ქალბატონებისთვის და შემდეგ უკვე სხვა რისკ-ჯგუფებისთვის. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ამირან გამყრელიძე. ვაქცინაცია ყოველთვის შესაძლებელია. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, გმადლობთ იმისთვის, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. ამირან გამყრელიძე იყო ჩვენი სტუმარი, ვისურვოთ, რომ ყველა ჯანმრთელად შეხვდეს ახალ წელს და არა მარტო ახალ წელს და ნაკლებად დაგვიჭირდეს ვაქცინები, თუმცა პირველი რეკომენდაცია, რასაც ჩვენ ჯანდაცვის სფეროს წარმომადგენლები გვაძლევენ, მსგავს შემთხვევაში სეზონურ გრიპთან დაკავშირებით, ნომერ პირველი ეს არის პროფილაქტიკური ვაქცინაცია. დღის ქრონიკა ამით დასრულებულია. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით შაბათს, ხვალ კი პირდაპირ ეთერში შემოგიერთებათ გურამ ნიკოლაშვილი. დროებით.